Magazalme bit, ce euro udmani as macurebele bo, mi vor gheori zic lauri, da, dres, cu guac cu sota, schoanairi, automobilist est irebat, ara, upro gan hilua, guac cu dres. Dres gan hilua, aș gheori oleba, mazda, trip. Vizualitatea n-am durat la mazi automobilia, mi da unișno, s-a cumat confortul lița, da, nu uiți, o să ajut idealul automobilia. Nu, te gândi la niște rom, schoneri, gând chiar dacă nu e bătco. Trei zile ar fi să obrei bama automobilze. Și eu solit, că dacă bist tactica, principii, da, trei am automobilze, să obrei bist auzi patroni, bara a cușet suli am automobilz, ram de nihani a caos, da, minusul bii, plusul bii, cu la peri am să obrei bist am automobilz patroni. Madlova Georgis moțoavistvis, es chemi Mazda Tribute 3.0 zrauis aris 6 cilindriane da sadgats viqide 6 tvis ukan. Sul damijda $1900 es mankana
და პირველ რიგში რაც მომეწონა ამისი, ანუ ეს არის იგი Ford Escape-ის ვარიანტი და ეს ამერიკული არის. Არის ძალიან გამძლე მანქანა, სამწუხაროდ არ სარგებლობს ბევრი პოპულარობით საქართველოში და ზოგადად არც ბევრ ქვეყანაში არ არის ეს მანქანები ცნობადი, მაგრამ რასაც დავაკვირდი, საკმაოდ ძლიერი მოტორი აქვს. Როგორც შევამოწმე 3.0-ის ძრავი, რასაც გამოიმუშავებს, ეს არის 210 ცხენის ძალა და წვა უწერია სადღაც 22 ლიტრი ქალაქში და 17 ტრასაზე. რაც ეხება ახლა ამის მოტორს, როგორც მითხეს, ამაში Dodge-ის მოტორი დევს და ძალიან გამძლე არის. Და მოდი ბარემ ჩავიხედოთ სალონშიც და კაპოტს და ნელ-ნელა გეტყვით ამაზე ყველაფერს. ეს არის ჩვენი ძრავი, 6 ინდიანი ძრავი და საკმაოდ მაგარი გამძლე ძრავია. Ну შეხედავთ ალბათ გაზია გადაყვანილი ფიზიკურად დღეს აღარ არის ახსე ამის бенზინის ხმის. პირველ რიგში ამ ძრავზე რაც იყო ეხლა თავიდან როგორც ვიყიდე, წყლის პრობლემა ჰქონდა ამ მანქანას. Ну გადიოდა წყალი, ეს იყო თხევადგაზე ყავდა წინა მეპატრონეს, მაგრამ ამოვიღო ის გაზი და მე შევლოდ бенზინზე ყავდა ეს მანქანა. შევცვალე პირველ რიგში ზეთი, რა თქმა უნდა, ფილტრები ყველაფერი. გამოუცვალე სვეჩები, ახალი სვეჩები დავაყენე და ქონდა პერებოი, რა ძალიან საშინლება იყო, ანუ бенზინზე და ესე თქვა ზორგანიები ქონდა შუა ტრასაზე მიდიოდა ეს რაღაცებს აკეთებდა. ძალიან ბევრ ხელოსანთან ვიყავი და მინდა რომ ამ ხელოსნებს მოკითხვა გადავცი იქიდან, ვინ ძალიან ბევრი ფული დამახარჯინეთ საერთოდ უაზრობაში და ვაფშე არ უნდა მიხვიდე ტიპი არავისთან. ისევ მერე ჩემიც რაღაცეები ვიჩალიჩე და გავარკვიე. ერთმა კაიკაცმა მითხრა რომ უბრალოდ სუეჩი შეცვალეო და ბაბინები ზემოდან. მე 6 ცილინდრის პრობლემა ქონდა, ამის გამო იყო რაღაც პერებოის გავსი. წავედი მაღაზიაში და ასლარა თუ ვიყიდე ორიგინალ ჩინური. ა ორიგინალ ჩინურები ქონდა. სამწუხაროდ მაქ სუეჩმა არ გაამართლა და არ იმუშავა სუეჩი რა ბაბინამ. იგივე პრობლემა ქონდა შენ Mazda-ს კლუბში. დიდი მადლობა კახას მართლა და მოგიკითხავ აქედან კახა, იმიტომ რომ ბევრ ამაში დამეხმარე და მადლობელი ვარ შენი, ვინც იცნობ კახას, გეცოდინებად. ერთ ჩაოლებრივ სუეჩი ვიყიდე, ძალიან ნორმალურ ფასადაც. დავაყენე და იმ შემდეგ გასწორდა ეს პრობლემა. რაც ეხებოდა შემდეგ წყლის პრობლემას, ყოველ ანუ კონდიციონერს როგორც ვთავდი, შლანგები იბერებოდა. ერთი 5 შლანგი დავცვალე ამ მანქანაზე, მაგრამ მაინც გაუვიდა. ისევე ხელოსნებმა დამტანჯეს, ხან პომპა გამოვაცვლებინეს, ხანის და ანუ სადღაც ერთი 1000 ლარამდე ძალიან სერიოზულ ზარალში წავედი, ანუ ამ უაზრო ხელოსნობის ვითომ მკითხავი ხელოსნებით, იმიტომ რომ მეც გიჩვენებთ რომ ანუ ვინმე ცოდნე თუ არ არის არ მიხვიდეთ არც ელექტრიკთან არავისთან. უბრალოდ ვიღაცა ნაცნობი ნახავდეთ, ვინც იცის. და მინდა რომ ეს გამოცდილება გაგიზიაროთ, იმიტომ რომ ამ მანქანის ერთადერთი პრობლემა ეს მე რაც შევატყო იყო სვეჩები და ბაბინები. ელექტროობაში არაფერი ხელების ფათური ამას არ ჭირდება. წავედი ჩვეულებრივად გავაწმინდინე რადიატორი მოხსენი, გამიკეთეს როგორც საჭირო იყო, ჩავაყენე და იმის შემდეგ როგორც სიტყვა ფუ აღარა უწევია წყალი საერთოდ და არც კონდიციონერი ზარ აქვს პრობლემა. არ შლანგი არ იბერება და ზოგადად ანუ ახლა ამ ეტაპზე პრობლემა არ აქვს. რა შეეხება გაზს, გაზის მეოთხე თავობის აპარატურა აყენია, საკმაოდ ძვირი დამიჯდა, 2000 ლარი დამიჯდა თავის ხელობიან საფუძვლიანად ყველაფერიანად, მაგრამ ყვაყოფილი ვარ. იმიტომ რომ ნუ სიტყვაზე ვთქვი, 60 ლარში რუსთავიდან ჩამოვედი ბათუმში გაზით. ამ მანქანის ეს არის ძალიან დიდი შეღავათი მეცურეთ, იმიტომ რომ бенზინზე რო გადაიყვანო და 17 ლიტრზე გაამრავლო თან იმის ფასი დღევანდელი მონაცემებით რაც არის, საკმაოდ ძვირი დაგიჯდებათ. და სიმართლე გითხრათ, არ უჩივი იმას, რომ აი გაზია და გაწევა არ აქვს. ძალიან მაგარი გაწევა აქვს გაზეს, ანუ бенზინზე რა თქმა უნდა კაი გაწევა. თქვენ ახლა კადრებს ნახავდეთ წეღან, სადღაც გამიჭირდა ასვლა იქ და შემდეგ ჩავრთე ესე ვთქვათ ბლოკირებული ხიდი, რომელიც ელექტროზე აქვს. ამას ნუ არაფერს არ ბლოკავს ისეც უბრალოდ გადაანაწილა ძალა და ძალიან უპრობლემო თავები. ახლა მინდა გადავიდი ამის საბურავებზე. მე არ ვიცი ახლა გიორგის ნერათ ეს რასაბურავია, როგორი არის, მაგრამ ხვდები რომ ძალიან კარგია და როგორც პატრონმა მითხრა, ეს იყო სულ ახალი 2020 წლის ნაკინ საბურავი იყო. და ამ მანქანა ზოგადად არ სულია ბევრი და ეს საბურავი სადაც 2000 ლარამდე ღირს, არის უბრალოდ ტალახის და ანუ ხრეშის და ესეთი გზებისთვის.
ეს არ არის ყინულისთვის, მაგრამ არის თოვლისთვის. თოვლში ამაქანამ ძალიან კარგად მატარა. Პირველი გატესტები ქონდა ამაქანის, მაგრამ ის პერებოი ქონდა და ისე კარგად ვერ გავტესტეთ, მაგრამ საერთო ჯამში კარგად მატარა ამაქანამ, არსად არ დაუტოვებდივარ. ეხლა გადავიდეთ საბარგულზე. Ბევრი არაფერი არ არის ამ საბარგულში ხლა, ის შესანიშნავი, მაგრამ არის 20 კუბიანი ფალვენი, რომელიც ძალიან მაგრად ბადგება. Სათავსოც ნორმალური აქვს, იმიტომ რომ ბევრი რაღაცა ჩავტიე. Არც თუ ისე ბევრი, მაგრამ მაინც. Სავარძლები ახლა არც ისეთ ვიძი არის, რომ შეშურდეს ადამიანს, მაგრამ სამომავლოდ ამ სავარძლებსაც მივხედავ. ჯერჯერობით მხოლოდ ხადაოის მხარეს მივხედე მანქანას, წინა მხარე გამოვაკეთე მთლიანად. ეს სადღაც 700 ლარი დაჭერდა და უკანა მხარეს მაგ კიდე შესამოწმებელი, იმიტომ რომ არ ვიცი შეატყვე თუ არა, რაღაცნაირად ჯლაგუნოს მარცხენა მხარეს და ამასაც აუცილებლად გავასწორებ. ეხლა გადავინაცვლოთ სალონში და უბრალოდ მოგიყვებით, რა ვიცი, რაც შეეხება ამ მანქანის პრობლემებს, მინუსებს, პლუსებს და ასე გავაგრძელებთ. დაიწყე. მოკლედ როგორც გითხარით, სალონიდან ასე გეტყვით 1-2 სიტყვას ამ მანქანაზე. Primitivul torpedo a caracteri განსაკუთრებული, მაგრამ რა ძალიან მომეწონა ეს არის ნავიგაცია ამისი. შემდეგ შევედი ინტერნეტში ვახერ $400-ის ეს მაგნიტოფონი პიონერის უძლიერესი დინამიკები თავის უსილიწელი ყოლაფრით. Და ერთადერთი რაც მოწონს ამ მანქანაში არის რომ ძალიან მაგარი ხმა აქვს, sound system აქვს ძალიან მაგარი და ანუ ეს გამიკვირდა ამ წლის მოდელში და ასეთ მანქანაში თავის ქარხნულად ესეთი ხმა. Ამასაც რა თქმა უნდა მოგასმენთ. აქვს შეურებლად კონდიციონერი, რომელიც მუშაობს, რა თქმა უნდა, თან ძალიან კარგად მუშაობს და გვაქვს ეს რაღაცა look, რომელიც არ ვიცი ზუსტად რა შვება, მაგრამ ფაქტია, რომ წეგან ძალიან კარგად მიხმარე. ხელის სიჩქარეთა კოლოფი აქვს გადასართველი, ჩემს პრობლემა არ არის, ანუ მიჩემი არ ქონდეს. და შემდეგ რა არაფერი ეს გადის დაჩიკი ესე ვქვა, რომელსაც ჩავრთავ ახლა, წეგან არ მქონდა ჩართული და თან გაზეთ გავული. და მოგასმენი თხმასაც. ჩავლოთ იგოკება, პრობლემა არ აქვს. ახლა გაზე გადავიდა. და ახლა მუსიკასაც ძავ ჩავრთავ და ნახოთ როგორი ხმა აქვს. მე პირადად მომწონს ამის ხმა. ოღონდ შეკებს ამოწმებს თავისთვის. წივის ხოლმე თავის პონჩია. და ერთადერთ კატალიზატორს ანთებს, რომელსაც აზრი არ აქვს, რომ აი ეს ჩეკი ჩავაქვს, რომ მაინც ანთებს. ეს ჩეკი არის ამის. კატალიზატორი არ აქვს. ახლა გადავიდეთ მუსიკას, აუ წევა მუსიკა. შეხედეთ ახლა თქვენს. ხო, ეს ლუკი ძირითადად ახლა არ ვიყენებ ხოლმე ამ ლუქსს, არ ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან დიტალახში გავქვივლია მედაგიოს ამ მანქანით. სადღაც 30-40 სანტიმეტრამდე დიტალახში ჩავარდით და ანუ ამის გარეშე გამოვედით იმ დიტალახიდან. პარკინგის ხარჯი რა თქმა უნდა და ნუ ძრავის. თან გავითვალისწინეთ რომ მაშინ პერებოი ქონდა მანქანას და წარმოგიდგენ ახლა რა ისწავს. უბრალოდ ახლა არ მინდა დიტალახში ისვლა. იმიტომ ძვისია მონება მაგის გარეშე. ახლა შეიძლება ჩავაგდე პირველ სიჩქარეში და უბრალოდ გავივლი და მოგიყვები თუ როგორი მანქანა არის, აი ესეთ უგზოობაში ოჯახისთვის როგორი კომფორტულია და ქალაქშიც რა თქმა უნდა. ქალაქშიც ეხება, ნუ თბილისში გადასადგილად ახლა ვერ ვიტყვი რომ ძალიან კომფორტში ვარ და კომფორტი არის, იმიტომ რომ დიდი მანქანა არის და ასე თუ ისე გიჭირს. სედანების ყოლა ძამებელი და იმათან შედარებით რა თქმა უნდა პრობლემა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვთქვი, მაგრამ ძალიან ბილად დადის, ანუ პრობლემა არ აქვს ამ მანქანას, არც იამკაზე გადასვლისას, ანუ მე ვთვლი რომ უფრო ტრასის არ არის ეს მანქანა რა. ეს არის ესეთი რაღაცებისთვის შექმნილი, პაკიშკების შესაბამისია. ანუ მე კომფორტულად დავდივარ მოკლედ ამ მანქანით ესე. აქ ახლა ამ ბურცულ გადაბურცულები არის რაღაცები, ხლა ძალიან არ გავდივარ.
არის ოჯახის მანქანა. Საკმაოდ მადგება ბევრ რაღაცაში ეს მანქანა. Gaze ძალიან კარგად მუშაობს, დადის. Პრობლემა არ შექმნია ამ ეტაპზე არანაირი. Ახლა გავიაროთ ცოტა ამ გაბრეცილ გზებზე. Და მოდი მოგიყვებით. Ჩავეთ ის იქნება რომ უბრალოდ ზეთი თავის როდე შეცვალოთ, აუცილებელია, იმიტომ რომ ნორმალური ზეთი ჭირდება ამ მანქანას. თავიდან სიმართლე გითხრა, ძალიან ბანძეთ შავას, იმიტომ რომ ნუ ემუშავა და შემდეგ ხუნ გამოერეცხა თუ როგორც ეძახიან. გამეკეთებინა და შემდეგ თავს უკვე ონლაინის 5.40 ზეთი. ჩავიდა 5 ლიტრი და 175 ლარი დამიჯდა ეს. კიდევ ხიცი შეცვალე. გაზატკაში უფრო სწორად ზეთი. ეგეც რა სადღაც 150 ლარი დაჯდა ეგ ზეთიც. დანარჩენი არაფერი არ მომკიდებია ხელი ამ მანქანებს გარდა პერედოქსა, ნუ ვიზუალს რაც ხედავთ ეს არის, ხო, ვიზუალი ამ წლის მანქანებს მე არ მაინტერესებს, იმიტომ რომ მე სხვა მანქანას ვყავს, რომელთაც მოძრაობ. და ეს არის უბრალოდ მაგალი განმარტების მანქანა, რომელთაც შემიძლია გადავადგენდე ნებისმიერ ადგილზე. პრობლემა არ შემქმნია არასდროს. და კომფორტული არის. ტრასისთვისაც კომფორტულია, როცა ბევრი ადამიანი მიდიხართ, ტევადი არის. და ნორმალურად დადიხარ რა, მოკლედ ამ ზეთზე. Моклет, кое нахет ехла амиси цириди кришис оффроуди. Разат вен витқиро мақофили вар, маграм арсу мақофили вар, амиторо ар давчени вар. Рогор шехедет? Ар давчи. Хреши, ар давчи кушаши. Рат шезло аманканан гаакет тависи максимуми иqo es. Физикурат азриана ехла. Амис кушаш чакдебас, амиторо ар ари гатрули изет рагаце. Маграм ар шаучენილ вар. არ დამჭირდა არც ლიბიოთკა, არც რამე ისეთი განსაკუთრებული და უბრალოდ გავტესტეთ ეს მანქანა. შეხედავთ აგერ, არც წყალს არ აუწევია. ფოთაშორის გაზზე მქონდა ჩართული და გაზით ამოველი, ბენზინი აღარც ადამიანია. და ნაუ 4-4-ზეც აღარ მქონდა ჩართული, იმიტომ რომ ადრე აღარ მქონდა იმას, მაგრამ მაინც ამოვიდა თავის ხოდით. ძალიან დამიხარდა, რომ არ დავჭია და ეკვატორის გავძახება არ მომიწია და რა ვიცი. გვენ შეხედავთ ვიდეოში როგორი მანქანა არის და ღირს მე მგონი ამ მანქანის ყოლა. სამი. Ну, მოკლედ, სირედი რაღაც რაც შემეძლო ჩემი გამოცდილებიდან ამ მანქანაზე გითხარი. თუ გაითვალისწინებთ, კარგი იქნება, იმიტომ რომ მართლა კარგი მანქანა არის და მოვლა, რა თქმა უნდა, ყველა ავტომობილი ჭირდება უბრალოდ. ამას ცოტა განსხვავებული მოვლა ჭირდება, ცოტა ხარისხიანი საწვავი თუ ასხავთ ხარისხიანმა ჩასხათ, ნუ ზეთს ახლა ზეთი თავისავად ხარისხიანმა ჩაისხას. ბენზინს კიდე რა გითხრათ ახლა, თუ მაგის ფული გაქვს ბენზინი, ეს ამ მანქანის მანქანა არ იყოს, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრს ძოვს. არის 2 და 3 გადასამატი კოლოფები,
mecanicebi, ra tkma unda, aris 2-dan 0-ebis, amot ari tsina tsampqani, na tu qidulob chemi azit amkhela makanas, nu parem 4-4-ze unda iqos. Davamatev kide imas rats segan gamomcha. Stoki ari absoluturat, araferi axelebi anipotuli amakanis sushu, ubolot. Gavatsqe imisvis, ro viaro chem chempionchi ese kvat. Vizualze khedavt rats aris, araferi gasakutrebuli. Gadaghebili tsari, gamoghebili tsari, shegebili tsari da shechutqebuli tsari, mara ase vtkvat me mak maqopilebs es da arkideba amis galamazeba. Ra shekheba ekhla am mankanaze kide ra sheileba itkvas, ro ubolot moula unda, rogorc qela mankanas normaluri zeti unda chasxat, satsovi normaluri unda chasxat da servisi gaatarot როცა ითხოვს 2000 პირველი წელიარი მანქანა არის საკმაოდ ნორმალურია 300000 მაილია გარბეი რაც კილომეტრაში 360000 კილომეტრი გამოდის დიაში 4-მდე გავლიდა ძალიან ნორმალური და რა ვიცი ხმაზეც შეატყობდით რომ არც ბოლავს არც მე სისტემა აღარ არის პრობლემა და არაფერს არ აქვს პრობლემა დადის მანქანა საომოლოდ არ ვაპერებ ამ ბაგის შეცვლას, თუ შევჩვი დავაყენებ ისევ ამ ზომებს, იმიტომ რომ ეს ზომები საკმაოდ მატება, პატარებსაც დააყენე მე ხალხი, იმიტომ რომ წვა შემსუბუქდეს, მაგრამ ის წვა ჩემს არაფერს არნიშნავს, იმიტომ რომ ამ ხელა საბოლოოდ უფრო ბევრად და კარგად დავდივარ, მასაზეც ყველგან ხალხში ამ პრობლემას არ მიდის. და არის საკმაოდ გამძლეს საბურავები ისინი რაც ვიტენი ამ ახანაზე. სანოცადაც გითხარით, შესაძლებელია რომ სამონტო სალონი არ შევცვალო, იმიტომ ვერ ვიშონე უბრალოდ ფიზიკურად. თავისი დინები მჭირდება და არ იყო ასად, მაგრამ სამაულოდ მაგასაც გავაკეთებ. კიდე რა ვიცი მეტი არაფერი შეიძლება თქვა მანქანაზე, ძალიან მაგარი მანქანაა მართლა, საოჯახოდ გამოგადგებათ, თუ იყიდით, არც ისეთი ზვირები არ გის, როგორც გითხარით, $1900 მივიცი ამ მანქანაში. ვიზუალურად რასაც ხედავთ, ეს იყო ზუსტად დანარჩენი, ანუ როგორც პერიოდოკის თემა იყო მოსაგვარებელი და მოვაგვარე, ეს წყლის სისტემა კიდე ნუ გაზი აუცილებლად უნდა თქვა, იმიტომ რომ გაზი დავაყენე და მაგაში წავიდა ძალიან დიდი ხარჯი, თუ შეიძლება დიდი ხარჯი ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ გასია მომნეთ ესეთი მანქანა. იგივე Ford Escape არის. ერთადერთი პრობლემა არის სვეჩები და ბაბინები. დაიწყეს ბათქუს. წადი შეცვალე. ზიო. და რა ვიცი, ბოლოს დაგემშვიდობებით, მადლობა გიორგის რომ დღეს შემოთავაზე ჩემი მანქანის გატესტვა, თან ძალიან მაგარ ადგილზე ვართ, გონიოში ვართ, ზეზვა, ლაში. ეხლა წავალთ და ვისურვებთ. მე კიდე გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. და ბევრ ვიდეოებს შემოგთავაზებ და სამომავლოდ ვაპირებთ რომ უბრალოდ ესეთი მანქანები ვისაც უბრალოდ ექნებათ შემოგთავაზეთ. არ აქვს მნიშვნელობა GP იქნება სედანი ან ჩვენ ჯგუფი არ არის იმაზე ორიენტირებული რომ მაინც და მაინც hard off road-ზე გავთვალოთ რაღაცეები. არის ჩაურევლად Joe Road Mania რო გადათარგოთ მისტვებიც რაც არის და შეგიძლიათ რომ შემოგთავაზოთ მანქანები უბრალოდ აი ესეთი წვრილმანები ხალხი ტონკასები რაც არის რო ვიცოდეთ და უბრალოდ ხალხს ყიდვის დროს გაუადვილდეს. მე ვერ ვნახე სამწუხაროდ YouTube-ზე ამის წესიერი იყო, ქართულზე ზედმეტია ლაპარაკი, მაგრამ ქართულ სივრცეში, YouTube სივრცეში არ მინახავს ეს მანქანა და არავის არ გადაუკია და გადავწყვიტე რომ გადამეღო. შესაბამისად თუ გეყოლებათ ვინმე გავსი მანქანა რომელიც უცხოა ხა Mercedes-ი, Opel-ი და BMW ყველას ყავს ნანახი და მყოლია, ხუთი მყავდა E34. და რა ვიცი, უცხო მანქანები რომლებიც არის ძირითადად, არ არის გათვლილი ხა hard off road-ზე, მაგრამ მადაც რო წახვიდეთ, გამიჯერეთ, არ დაგტოვებთ ეს მანქანა და ევაკუატორთან სირბილი არ მოგზავნეთ, თუ რამე სერიოზული არ გააფუჭეთ ან რაღაც არ ჩაათხრიშეთ სადღურა. დანარჩენი რა ვიცი, საგემშვიდობებით და მადლობა გიორგის მოწვევისთვის.